საღამო მშვიდობისა. აბა, მოგესალმებით თაკო და ზურა იმ სურვილით, რომ გავათამაშოთ ჯეკპოტი, რადგან გავათამაშოთ 2 მილიონზე მეტი თან. ჯეკპოტი შეიძლება იყოს 1 მილიონი, მაგრამ ჩვენთან ის არა ერთი, არამედ ორია და ორსაც კი გასცდა ბატონო. 61,503 ლარიც კი შეიძლება გქონდეს ზემოდან კიდე დამატებული და თან ეს ყველაფერი ხდებოდეს რუსთავი 2-ზე და რა თქმა უნდა ლოტო 642-ის ფარგლებში და მე დარწმუნებული ვარ ახლა იმ ადამიანებს, რომლებიც ტრადიციულად ყიდულობთ ხოლმე ბილეთებს და არ ღალატობთ ტრადიციას, მომარჯვებული გაქვთ თქვენი ბილეთები ხელთ და ელოდებით თქვენ სიღბალს. დარწმუნებული ვარ, რომ ასეა. ჩვენ ჯეკპოტი უკვე გავაჟღერეთ, მაგრამ აუცილებლად აქვე უნდა ვთქვათ, რომ მეორე საპრიზო კატეგორია ძალიან მიმზიდველად გამოიყურება და 188,000 ლარს გასცა ისიც. დღეს არის 763 ტირაჟი და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ აი ამ ცხელ ზაფხულს ცხელი ამბები მოხდება ჩვენ სივრცეში და კი რომელიმე თქვენგანს ან რამდენიმე თქვენგანს აუცილებლად ძალიან გავახარებთ. ჩვენ არ ვართ წინააღმდეგი, რომ ეს ცხელი ზაფხული აი ამ ამბით დავაგვირგვინოთ, კიდევ უფრო გავარვარდეს, ასე ვიტყოდი. 3 2 1. აბა, ავხმაურდით, იმიტომ რომ დიდი ამბები გვინდა რომ დატრიალდეს და მოდით ჩვენთან სოლიდური თანხებით გათამაშდეს. აბა, მოვიდა. და გახსნა გვალმა რიცხვმა დღევანდელი გათამაშება 30 შემოგვიგორდა მწვანე და გვასპასა. აბა, ისე მრგვალი? არა, ამ შემთხვევაში საკმაოდ მაღალი 42 შემოგთავაზა ჩვენმა ლოტოტრონმა და ვნახოთ რა იქნება შემდეგი, რა ბურთი. ნახოთ, ისევ მწვანე წამოვიდა ყვითელის შემდეგ და 33-იო ვიბრძანა ჩვენმა ლოტოტრონმა. დღეს აქტიურობენ მწვანე ფერის ბურთები, კიდევ ერთი მწვანე მეოთხე მომგებიანი ბურთი გახლავთ 19 და ისევ მწვანე? ვითომ დავიჯეროთ? აბა, რა იქნება? ისევ მწვანე! ესე იგი მწვანეებზე ვისაც ჰქონდათ ფსონი დადებული, მე მგონი გაგიმართლათ. 40 შემოგვიგორდა ამასობაში მეხუთე მომგებიან ბურთად და ჩემს ფერში შემოგორდა ერთი ცალი 36. კი ბატონო, 36 გახლავთ მეექვსე მომგებიანი ბურთი და ბონუს რიცხვიც უკვე ადგილზე მოთავს და ისევ მწვანე და ამ შემთხვევაში 29. არ ვიცი, ვინც გააკეთեց მართლა არჩევანი დღეს მწვანე ფერის ბურთებზე, ძალიან გაგიმართლათ. მე ერთმა მაინც გამიმართლა ჩემს ტერანგის ფერში. კი ბატონო, უფრო მაგარი ბიჭი ხარ? არა. თავარია, ჩვენი ერთგული მაყურებელი და ლოტო 642-ის მოთამაშეები აღმოჩნდეთ დღეს ძალიან მაგრები და გქონდეთ აი სწორედ ეს ციფრები შემოხატული. სცადია, კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ. 30 42 33 19 40 36 და 29 გახლავთ ბონუს რიცხვი და იმედია რომ ჟრიამულია ტელევიზორებთან თქვენს ოჯახებში და ბედნიერება, სიხარული და გამარჯვების ხმები ისმის ახლა, რომელსაც ჩვენც გაგვაგონებთ მალე, იმედია აი აქ როდესაც გამოჩნდება კარგი ენერგეტიკა ზურა იმისთვის რომ ეს ენერგიები მერე პოზიტიურად დაგვიბრუნდეს. ეს ენერგეტიკა მხოლოდ და მხოლოდ რომ ვერაფერ შვება, რა უნდა ვქნათ ენერგეტიკამდე? ენერგეტიკამდე მნიშვნელოვანია პირველი ნაბიჯი, რომელიც რა თქმა უნდა უკავშირდება იმას, რომ ჩვენ შევიძინოთ ხოლმე ყოველ სამშაბათს და პარასკევისთვის ბილეთები და ამისთვის უამრავი ალტერნატიული გზა არსებობს. არჩევანი თქვენზეა, რომელ მათგანს მიმართავთ. პირველი შეგვიძლია რომ ელექტრონული ვერსიით შევავსოთ ის ციფრულ სამყაროში www.loto.g და შეავსოთ თქვენთვის სასურველი ბურთები. გარდა ამისა, ყველა დიდ სავაჭრო მოლში შეგიძლიათ შეავსოთ თქვენთვის სასურველი კომბინაცია მთელი საქართველოს მასშტაბით ლოტოს ჯიხურებში და სხვათა შორის. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ გადაცემის ფარგლებში ერთ-ერთმა ასტროლოგმა გვითხრა, რომ ეს ის კვირა და ის დღეებია, როდესაც მართალი ხარ. მოგების შანსი ძალიან დიდია ლატარეაში და ითამაშეთო და არ დაივიწყოთ ერთი ბილეთის შეძენა მაინც. მეოთხე კატეგორია გავათამაშეთ დღეს. 2069 ლარი მოიგო ერთმა ადამიანმა. მეხუთე მეექვსე კატეგორიებში გვყავს უამრავი გამარჯვებული, რა თქმა უნდა. რას ნიშნავს ეს? ნიშნავს იმას, რომ ჯეკპოტი ადგილზეა. მეორე საპრიზო კატეგორიაც და ეს ფონდები, საპრიზო ფონდები არის, რაც მთავარია, მზარდი. მეგობრებო, თქვენ ახლა როგორც ზურამ დაგვარიგა და არა მხოლოდ ზურამ, ესეთი გამოცდილმა ასტროლოგებმა, მნიშვნელოვანია, რომ ახლა აქტიურად ვითამაშოთ იმისთვის, რომ დიახ. მოვარტყათ ამ იღბალს მიზანში. ასტროლოგებმა გვითხრეს, ბილეთები იყიდეთო. მომდევნო გათამაშებაზე გელოდებით ბილეთებით ხელში. პარასკევს შევხვდებით ერთმანეთს. წარმატებები.